მოგესალმებით და ჩვენი ნაკრების თამაში. როგორც შეგპირდით, ხორვატია საქართველო ამხანაგური მატჩი არის, დაიწყება 9 საათზე. და ნახოთ ვანგა, ნიკოლოს ვანგა დაждდება თუ არა, ნუ წინაზე არ დაждდა, მაგრამ ცოტა მიუახლოვდით. Ну, მოგება არა, მაგრამ ფრეგ გეკუთვნოდა შვეიცარიასთან. ამხანაგურია და ნახოთ პრედიქშენის სახით, რა თქმა უნდა, წინა სამატჩო უბრალოდ დაждდება თუ არა. ანგარიში და ხათ ვორსტები ჰიმნი არის, მოусმინოთ და დავიწყებთ თამაშს მაგ. ო მოდრიჩი იმენა თუთი ყუშტავს ჩემ. Вообще якос. Иван Ракитович маград гаос. Пересечит цавара. Ну, традиционнот, ჩვენთან химни ара. Цудия შემადგენლობა, Репичи, Крамаричи, Пересечи, Ракитович, Ковачичи, Модричи, чи-чи-чи-чи. Барисичи, Калета, Кари, а руци Вида, Беркал. Да мекаре Субасичи, иго то вер давинах. ჩვენი ნაკრები ლორია კაშია, კვიკველია კაკაბაძე, ნავალოსკი შუაში, მილია კვეკესკირი, კანკავა, ფილიტაია შეუტევს ყაზაიშვილი და კიტეიშვილი, როგორც წინაზე იყო რა, 4-3-3. Ну нахეთ, აი ესეთი ხარისხი, ну კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არის რაღაც თემები, ნახოთ კომენტატორი თუ ჩართულია, იმიტომ რომ ჩემი აზრით, არა, ოკეი, ნიკოლოს წავიდა, ბა უფ, კიდე როგორც FIFA-ში ისე დავიწყე სირბლს დავაჭირე. ჰო, ნავალოვსკი, ქვილითაია, ყაზაიშვილი, რა кай პასები არის. მაგრამ ერთი პასი არის საჭირო. აх, მიწია გვილია, რა უშავს. 900-ზე დაიწყება კიდევ ერთხელ გეტყვით. ბოლომდე უყურეთ მეგობრებო ვიდეოს, იმიტომ რომ კომენტარებში წერთ რომ საათზეა და გეუბნებით, აგერ უკვე სამჯერ გაგიმეორეთ, ეს თამაში დღეს 9 საათზე დაიწყება. არ ვიცი რომელი არხი აჩვენებს, ეგ თქვენ გაარკვიეთ. ოქ, ნოხე კაშია მეგრევე. სახე გააძრო და შეცდომა, რომელიც ლორია, როგორც ყოველთვის შვეიცარიასთან ისე გადაგვარჩინა, კაშია, კიტეიშვილი, ნახოთ რა სიძავს კიტე. კიტეიშვილი, კარგი მოძრაობა რაღაც. მოდრიჩი ნახეთ რა შვება. ო, რავი, აქ გოლი თუ გავიტანე, რავი, მინაშვილი არა, მაგრამ ნიკოლოს 31-ივით ცოტა ასე დავიყვირებ ხოლმე, ნუ ნახოთ რა. თავარია. გოლი გვინდა, გვილია? არა, უკვე ყვიროდი, მაგრამ არ გამოვიდა აქ მოდრიჩი. ცდილობს ხორვატია დაიჭიროს ბურთი თავის სტილით. ასე განაგოს. გვილია, გვილითაია, აქ სუ ია. ხო შეიძლება ერთი ფუფარაშვილი იყოს. აი, სხვათა შორის ერთი მეკარე იყო, არ ვიცი, ხო? ბექა ფუფარაშვილი, მგონი თელავში თამაშობდა ადრე. ან კახეთში იყო რა, იასნია, ბა სად იქნებ. და მე რაღაც დაქრასავით და რა ვიცი, უყურებ დარტყმატო. კროსბარ ჩელენჯი ჩვენთან არის, ბიჭო. აუ, რა იყო? იმენა შეაზანზა რა. იმედია ესეთი მომენტი გექნება და სტანგას გავარკავთ, ასე ვთქვათ. გილია, კანკავა, ნუ დონე არის პროფესიონალი. გეტყვით. ამაზე რთული უკვე პიზდეცია თან საქართველოს ნაკრებით, იმიტომ რომ ოხ, რა кай პასი. დარტყმა და არა ისე. აა, კალენიში ყოფილა მე. სუბასიჩი რატომ მეგონა, არ ვიცი. რავი, ჩიებით რომ თავდებოდა. 21 წუთი არ და საქართველო, რავი. იმედია რომ ესეთ ფეხბურთს ითამაშებს. კიდევ ერთხელ გეტყვით, მოდი წინა თამაშს შევეხოთ. შვეიცარიასთან, ნუ ალბათ იცი სტრიმზე პირველი ტაიმი ერთად უყურებდით. აი, არეკუცნოდა წაგება რა. მართლა არეკუცნოდა, იმიტომ რომ კარგად თამაშობდნენ. რაც შეგვიძლია იმას ვაკეთებთ რაც და აი ეს Facebook-ის ის ფედერაციის page-ზე ნუ წერთ ხოლმე ის ესეთი ესეთო და შედედა და აი ეხავს ბიჭო, ჩვენები არიან. კიდე ეგ უნდათ და პირიქით რა.
რატო წერთ ხოლმე ეგეთ კომენტარებს ვერ ხვდებით? რა Facebook-ზე გეუბნებით, ვინმეს არ ეგონოს ჩემზე? ჩემთან ავტომატურად დაიწერები და იგივე ლაზი ხართ, რა და პირიქით გამხნევით რა, ნაკრებია ეხა. ჩვენ თუ არ გამხნევით, ჩვენ თუ არ მოვეფერეთ, ჩვენ თუ არ დავანახეთ სიტყვა ვინ ეხა, რომელის უცხოელი მოეფერება და ეს არაუშავს ეგ არაფერი. აგერ სომხეთმა წააგო იტალიასთან 9-1 და მაინც ამხნევებდნენ. ბოლოს რა კურსი აჩვენეს, რომ იქ ჩასულებით, მაინც ტასს უკრავდნენ. არაუშავს. ამ მერე რა, არა ვის არ წაუგი? ეხა ვიცი, დაწერთ კომენტარში, რომ ო სულაგებთ. არაუშავს. რაც რისი ტრაკიც გვაქვს, იმით თამაშობთ. ასე რომ ჩემი რჩევა არის, აი ჩემები ვინც ხართ რა, ყველა აბსოლუტურად არ დაუწერეთ ცუდი კომენტარები ფედერაციის იმაზე Facebook-ს, თორე ხვაზე ხართ. მოქმედებს რა პირიქით, რა უფრო სტიმული მიიცეთ რა. და ეგ უკვე შენი პრობლემაა და შენი ის არის, რომ ბილეთმა გაგისხა და არა, ჯერ ისიც არ მესმის, რომ აი ხო ხორვატიაზე როდებ ტოტალიზატორში, აი უეჭველი ჰანდიკაპიდან რამე რა, აი რავი, და ფულის დედაც ვატირე, ბიჭო, ფულით ყველაფერს ვერ იყიდი და დარტყმა და აქ გულითაიამ რეგამენტი, ეს მომენტი ერთი თემა არის, რომელიც აი რავი სიყვარულს და ხალხში პატივისცემას ფულით ვერასდროს ვერ იყიდი, აი ვაფშე ვერაკი, თუ 1-2 წელი არის, მე შეიძლება იყიდო, მაგრამ მე მაინც ხალხი შეგიზიზღებს, რა ხა ამინდა სახელი და გვარი ვთქო, მაგრამ ამინდა პოლიტიკაში გადავიჭრა, არა დამიჯერეთ რა და ასე რომ რა ვიცი, ეგ უკვე თქვენს ნამუსი არის, რომ პროცესზე წახვიდეთ ჩვენი ნაკრების. რა ვიცი, დაფიქრდით, ხო, ნუ გავაგზავნოთ, აღარ გვინდა ეს. ძალიან პატრიოტული თემები გვილია, ნახოთ გვილია რას იზავს, გვილითაია. აი აქ უნდა გავასწროთ, ბიჭო, ნახე, არ ნუ ჯანზე არიან, ეხა რეიტინგები საკაიფოა ხორვატ ფეგმურთელებს. ჩემი აზრით, შვეიცარიასთან თუ ესე ითამაშეს, დიდი შანსი რომ ფრედასრულდეს. ან მეორე თემა არის, მგონია რომ ახლა ხტებ, ბიჭო, მე ვიცი. მგონია რომ წავაგებს. ახლა ბიჭო, გასაგებია რომ მინდა მოგება და მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის, მაგრამ მე ხო ვიცი, რეალურად მიყვარს მსჯელობა. აგერ გიბრალტართან ინაღამ წავაგეთ, ხო? ნუ გავაგზავნოთ კვეკვეს, კიდე შორეული დარტყმა უყვარს, დარტყმა და ბიჭო, აი ეს ბლოკი რა არის? ისე კვეკვე ნახოთ, რას იზავს, არა. მეფერე. არ ვიცი, წინაზე ითამაშა თუ არ, მაგრამ მე არ მინახავს კვეკვეს. კიდე ათამაშა თუ არ, რა ვიცი. ბა და კინაღამ სახეში გააწყო. აქ კარგი იყო. აქაც იგივე განმეორდება, კიტეიშვილი მომეწონა შვეიცარიასთან. ზოგადად კარგად ითამაშეს რა, ეხ შვეიცარიასთან გასვლაზე 0-0 ის არის შედეგია რა და თან გუნდს ჭირდებოდა და ბოლოს რაღაცა იდიოტური გოლი გაგვივიდა, არ ეკუთვნოდა შვეიცარიას მოგება. აბა ქვილითაია, ნახოთ რას იზავს ქვილი. გიო ქვილი აქ უნდა წაართვა, ვერ წაართვა. 55 წუთი და რავი, საქართველო ჯერჯერობით, აჰა, ცრუ ფლანგი ჩართო თუ? ხო, ჩვენ ბალანსით თამაშობთ, იქ აღარ მივუთითე პრესინგი და რაღაცა ისედაც. დიხანია მალე თავდებათ, ასე ვთქვათ, დამთავრდა პირველი ტაიმი, ნახოთ მეორეში რას იზავს. აქ X-ი არა, აქ ხო არის X? მეორე ტაიმი, ვახ ბიჭო, ამჟავია რა, C ვიტამინია თუ Red Bull-ი? ჩემი ვადა უნდა ვნახო, კაროჩი, ვადა თუ არ, რაღაც იზმენები მაქვს ხოლმე, აქ რო ყიდულობ რაღაცა, სულ ვადას უყურებ. აი რატო არის, არ ვენდობიან. ხო, გავაგზავნოთ კვეკვეს კირი, გვილია, ცოტა ნაკრებმა აიწია ზევით. რაკიტიჩი გვეთამაშება, აა, კაი ხორვატია, ეხა ორივე თუ იყო მოდრიჩი რაკიტიჩი, მარა რაკიტიჩი კაი დასვენებული იქნება, პროსტა რავი ფორმაში როგორ იქნება, იმიტომ რომ ბარსა არ ათამაშებს. ოფსაიდი, ვიცოდი რომ ოფსაიდი იყო, მარა ეთქი ვაჭმევ მეთქი კომპიუტერს რა შემთხვევაში.
ჩატოვეს კი ბატონო, ხო? გაგრძელდება პესი მხოლოდ აი ესე ჩვენი ნაკრების თამაშები. იცით რომ ამოვიღეთ პესი. ბევრი მიზეზი არის, ერთი ონლაინ რეჟიმი არ აქვს და მეორე არ გამოვა ეს ორივე ერთად FIFA და ის, იმიტომ რომ მერე ვა კნოპკები. Ну, კიდე ითქვა რომ აი როგორც FIFA-ში თამაშობ, ისე დააყენე კნოპკებიო, მაგრამ სხვა თემა, მექანიზმი თამაშის. FIFA-ში კარგად უნდა შეავსო დარტყმა, აქ თუ შეავსი კარგად დარტყმა, შეიძლება რავი ყვავები ჩამოაგდო და ასე, მაგრამ ა მიქსი გამოვა რა, აი როგორც წინაზე ვთქვი. ასე რომ ოხ, აქ რა იყო? ოღარ ხადაო ბრძოლა წესების გარეშე ტიპებს შეშურდებოდათ ისეთი მაგარი ჯახი იყო. აი ჯერჯერობით 0-0-ია და მგონია რომ ესეთი თამაში იქნება პირველი ტაიმი, რა ვიცი. თან ისე თქვენ წარმოიდგინეთ ჩვენი ნაკრები ამ ხანაგურ თამაშებს უფრო კარგად ატარებენ, არ ვიცი, ალბათ გეტყვით. დიდი წნეხი არა, ანუ ზეწოლის ქვეშ არ თამაშობენ და ალბათ ევროპა აი ეს საკვალიფიკაციოზე ალბათ უფრო წნეხს განიცდიან და თავისუფლად არ არიან და აი ამ ხანაგურები რამდენს ნაკრებმა ითამაშა, იმდენი მომეწონა, აგერ კორეასთან კარგად ითამაშა. რა ვიცი, აბა ნახოთ, აბა დღეს ხორვატია სთან რას იზავენ. კონი ბოლო იყო რომ მართლა 1-0 რომ მოუგეთ, მართლა კაი იყო. იმის მერე არ გვითამაშია ალბათ. აი აქ კაი პასი არის ქვილითაია, უნდა დაარტყა და სად დაარტყა? ბიჭოს, დაარტყი ქვილითაია, სხვათა შორის მომეწონა ის წაქცეულზე რომ მიარტყა ფეხი და აი პატარა იღბალი რა უცხოდ გამახსენდა ნიკოლოზის ვიკენდი და რომელიც არ გვიმართლებს ხოლმე და შტანგას გაარტყა რა. ქერაცმიანი ქვილითაია. იმედია FIFA რაღა იყო და პრეს 21-ში ცოტა უფრო დაიხვეწება ფეხბურთელების სახეები. იმედია კუთხურია ნახოთ რა. ის რაჯანზია. აი ეს სახე გააც. იმედია. კვე ნახოთ, აბა თავი ქვილით რამე. აი მოდი ნავალოსკი დაუბაბანოთ ბაბანგიდა და არა ბაბანგიდა. ვერ გავიტანოთ ბაბანგიდა. მე დაუბაბანოთ. მიიღო. დაარტყა და სატატა. ო. აქ 65 წუთი არის უკვე და 0-0. აი მაგრად გონია რომ ესეთი თამაში წავა რა. ჩვენები შეუტევ. ანუ რაზე გაუსვი? ხაზი რომ ამ ხანაგურებს ჩვენ ნაკრები უფრო კარგად თამაშობს ვიდრე ეს შესარჩევი რა ასე ვთქვათ რა და აი აქ ნახე პრესინგი პატარა გვილიასი გამოიღო შედეგი არა ბიჭო უნდა დააარტყა რა ნახე აქ აი ეს რა მომწონს იცი კიდე პეში ფიზიკური აი ეს შეჯახება და ის უფრო რეალურია ვიდრე FIFA-ში რა და კასის ფიზიკას გონი აქ უფრო რეალურია და აი აქ უნდა დაარტყა და რა ირემივით გადახტა ბიჭო მეკარე, შეგიძლიათ მოხოდოთ hashtag ხორვატიის მეკარე გადახტა ირემი. რაღაცნაირად მოიგერია. არ არეალური არის ჩვენში დარჩეს. ეს უი, кай პასი იყო, მაგრამ ხო აი ესეთი პასებიც არის, რაღაც კლასნი პასები გადის. ხო ანუ რაღაც პლუსები არის, რომელსაც FIFA-ს ჯობია, მაგრამ მთლიან ჯამში მაინც. ეს ყოთა შორის ერთი პესის მოყარულმა მითხრა რომ ოფლაინშიო, ნუ ეს ოფლაინია. ოფლაინში ასწორებს თამაში ვიდრე ონლაინში. ბაგების თემაა და მაგიტო აქ კარგი იყო, კვიკველია, ბრაო, კვეკესკირი, ქვილითაია, არა. ვერ მიიღო კარგად. ო, წვალობს. ხორვატიის ტაქტიკა ალბათ დააკვირდით, რომ ცვლიან ტაქტიკებს, ეხა ქვილითაია მონიშნა, თარგეთმენი თუ ასები. აქ ჩვენი არის 78 წუთი არის და რა ვიმენა ბარსელონა. ფუ, ბარსელონა რაღა იყო და ხო, ნუ პირიქით უნდა მეთქო, ჩვენი ნაკრები რაღაც აგორებს ბურთს, აგორავებს. ბახეთ, ნუ კლასნი. აი ეს პასები მომწონს და რა კარგი პასი, ძალიან რეალურია, მეგობრებო. ძალიან რეალურია რა. აქ აწვდის და აუ, არა, გამისწორე. თან ეს კამერა ზე იდეალურია, მაგრამ მომწონს. კი ბატონო, ჩარჩა ჩატოვეს.
რაღაც მომენტები მე ვიყო არასწორი და რამეს ვაზუიადებდი და ვაჭარბებდი FIFA-ს ჯობი. დიახ, FIFA-ს ჯობი. აი ხა ისეთი მომენტი იყო, გეგონება არ თამაშობდი და ტელევიზორს უყურებდი, უნამუსოვი. ჩემზე კარგად მაინც ვერავინ ვერ გამოიტანს დასკვნას, იმიტომ რომ ორივეს თამაშობ, ამასაც და FIFA-საც. ვახ, აი აქ ყურადღებით უნდა იყოს 93 წუთი და ჯერჯერობით ისევ 0-0. პრესინგით მეთამაშება იყובה იმენა 1-1-ზე იყვნენ კიტეიშვილი, აი აქ ისევ 1-0 თუ მოუგეთ ხადაობა იქ. ხო, მეორე არ ვიცი დაწერეთ. ხორვატიის ნაკრებზე რა ხდება, ფორმაში არიან, არ არიან, ვინ ფორმაშია, ხო რა, მაგრამ აი კრამარიჩები და პერისიჩები ალბათ ხოძე იქნებიან. Ну მოდრიჩიც ხო? ხო, რაკიტიჩი არ ვიცი, შეიძლება რაკიტიჩმა უფრო კარგად ითამაშოს რა. ეხა მე რო შევხედე დანაკლისები იქ არ ეწერა და რა ვიცი. Ну დაწერეთ რა, თქვენზე არის ყველაფერი რა. რა ხდება აქ? ბატონო მოდრიჩმა მიიღო და ჯარიმა არის. ნახე ხელი რა, როგორ აუ რა ძმაა შენსაო ჯიჯი, ეს კანკავა ვაფშე არ და საი ფაფში ვიღასას გავს და აქ ლორია, რა ვიცი, მე შეაზანზარ ეს ლორიას კარები. 97 წუთი და გააქტიურდა ხორვატია, ნაპასი იყო, კარგია, გვილია. 4-3-3 იმიტომ ავიღე რომ ცოტა შემტევი, მაგრამ აბა რავი. ჩივო კუკველია, გვილია, გვილითაია, ია ქართველია. რამდენი იაზე დამთავრებული. ძეები და შვილი იშვია. ყაზაიშვილი, აი ეგრე ვაკო, არა. მოკლედ დასრულდა 0-0 და დაწერეთ კომენტარებში, მე რაზეც ვილაპარაკე. ხორვატიაზე მაინტერესებს ფორმაშია თუ არა, იმიტომ რომ მე ვერ ვაგებო ხორვატიაზე და რავი, თუ მოგიწონთ ეს ვიდეო, დალაიქეთ აუცილებლად და ალბათ დროებით.